ჩვენი გამოშვების ღევანდელი სტუმარი არის დავით მჟავანაძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის რაიონული ლიდერი. მოგესალმებით ბატონო დათო და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. სანამ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე ვისაუბრებთ, მანამდე ლოკალურ საკითხს მინდა შევეხო, თუმცა მნიშვნელოვანს ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის სულ 2 დღის წინ დამტკიცდა 2025 წლის ბიუჯეტი. თქვენს პარტიას, თქვენს გაერთიანებას არ მიუღია ამ პროცესებში მონაწილეობა არც განხილვაში, არც მის მიღებაში და დამტკიცებაში. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე თქვი თუ არის ისე როგორიცაა სოციალური თემები, როგორიცაა ჯანდაცვა და ასე შემდეგ. რა სეტყვით მაყურებელს, რა სეტყვით ქართული ოცნების წარმომადგენლებს ამ ყველაფერზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ის რომ ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტის რეჟიმშია და არღებულობს მონაწილეობას, ეს არის ახალი ამბავი და ეს არ არის არ ხდება მხოლოდ და მხოლოდ ოზურგეთში, მთელი ქვეყნის მასშტაბით ნაციონალური მოძრაობამ გამოაცხადა ბოიკოტი, მათ შორის საკრებულოებში და ადგილობრივ თვითმმართველ ორგანოებში ხელისუფლებასთან თანამშრომლობისთვის და ამას აქვს ერთადერთი მიზეზი, მაშინ როდესაც ადამიანებს ასახიჩრებენ, მაშინ როდესაც ადამიანებს ცემენ, მაშინ როდესაც ადამიანებს აპატიმრებენ იმისთვის, რომ სამშობლო უყვართ და არც მეტი არც ნაკლები ამას აკეთებს რუსულ ომოს დამსგავსებული მილიციელები და სპეცრაზმელები. მილიციას მე შეგნებულად ვამბობ, იმიტომ რომ ესენი პოლიციელი არ შეიძლება ამ ადამიანებს უწოდო, რომლებიც ძარცვავენ ადამიანებს, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანებს აკავებენ, შემდეგ ძარცვავენ და ამ გაძარცულ ადამიანებს შემდეგ შიშველი ფეხსაცმელის და ტანსაცმელის გარეშე შეყრიან იზოლატორებში და იქ შემდეგ და აი, როდესაც ასეთი ვითარება საკრებულოზე თქვენი მისვლა თქვენი წარმომადგენლების, რომლებაც პროტესტი გამოხატეს, თუმცა რა თქმა უნდა, და როდესაც ასეთი ვითარება ქვეყანაში, როდესაც ბელორუსიზაციას ცდილობს ქვეყნის არაფორმალური მმართველი რუსი ოლიგარქი ბორენკა ივანიშვილი, როდესაც ჩვენ გავართ უდიდესი საფრთხის წინაშე, სად გაიზრდება ჩვენი შვილები, ევროპაში, თუ ეკრებათ ევროპული მომავალი, თუ ისინი თქვათ რუსულ ჭაობში მოუწევთ ცხოვრება. ასე დროს ხელისუფლებასთან თანამშრომლობა და ხელისუფლებასთან რაღაცა დიალოგი ნებისმიერ ფორმაზე მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი დანაშაულია და ძალიან უფრო მეტი კი არა, ძალიან დიდი დანაშაულია და ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ჩაინიშნოს რიგარეში არჩევნები და ადამიანები, რომლებიც უკანონოდ არიან დაპატიმრებული იქნას განთავისუფლებული და ეს ბრძოლა არ არის მხოლოდ და მხოლოდ თავისუფლებას და რუსთაველს. ეს ბრძოლა გადის აი აქ. ეს ბრძოლა იქნება მაგალითად ხვალ ნახავთ და მოუწოდებთ ვისარგებლო შემთხვევით მოუწოდებთ ადამიანებს გამოვიდნენ და ჩვენ აქ ჯაჭვში, ოზურგეთში, ესე იგი იქნება ჯაჭვი, სადაც მივიღებთ ყველა ადამიანი მონაწილეობას, ვისაც არ მოსწონს ეს რუსული მმართველობა პოლიტიკური გემოვნების მიუხედავად. ეს ბრძოლა მიდის აქ და აი ამისი გაგრძელება იყო და რაც შეეხება მნიშვნელოვანი საკითხია, კომიკური არის და სასაცილო არის მათი პოზიცია ყოველ წლის ბოლოს, როდესაც ბიუჯეტი არის დასამტკიცებელი, როდესაც ცდილობენ რომ შემოაპაროს საკუთარი ხელფასების მომატება და ამას აკეთებენ სისტემატურად, პრაქტიკულად ყოველ წელს, მესამე წელს უკვე ყოველ წლის თავზე, მაშინ როდესაც უამრავი დაპირება გასცეს და მაშინ როდესაც ჩვენ უამრავ პრობლემას წარვადგენდით, წინა წლებზე მაქვს საუბარი და ვეუბნებოდით, რომ ეს კონკრეტული პრობლემა, ლოკალური პრობლემა არის მოსაგვარებელი, ისინი ხელფასებს იმატებდნენ. და ისინი აცხადებენ, რომ ამ პრობლემებს ვაგვარებთ და მათ განხილვაშიც არ მიუღიათ მონაწილეობა. თქვენ რას გვეტყვით? ბუნებრივია, ვიცით, როდესაც ბოიკოტის რეჟიმში ხარ და ზუსტად ვამბობ, მე დანაშაულად მიმაჩნია. ახლა ამათთან თანამშრომლობა და როდესაც ასეთ რეჟიმში ახლა ამათ თანამშრომლო და ამათ ერთად რაღაცა პროცესებში მიიღო მონაწილეობა, ეს არის ასე თქვათ, ბრჭყალებში ვიტყვი გაუპრაო ამათ ეს ყველაფერი, ეს დანაშაული, რასაც ესენი ჩადიან და ეს ხდება, არ ხდება მხოლოდ ოზურგეთის მასშტაბით, ეს არის მთელი ქვეყნის მასშტაბით, მოედო, მთელს ქვეყანას მოედო ეს ყველა ეს მუხტი, რაც დღეს ქვეყანაში ხდება და ბუნებრივია ამის გამო ჩვენ არ მივიღეთ მონაწილეობა, მაგრამ არ შეიძლება და რეაგირების გარეშე დაგვეტოვებია, ასე ვთქვათ, გუშინწინდელი საკრებულოს ხტომა და სწორედ ორი მნიშვნელოვანესი ფაქტორის გამო. ერთი, რაზეც უკვე ვისაუბრე და ამის შესახებ აუცილებლად უნდა გვეთქვა ჩვენ ამ ადამიანებისთვის და სირცხვილის კორიდორი მოუწყვეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ბიუჯეტის დასამტკიცებლად, ასე ვთქვათ, ამ დამტკიცებას ამოფარებულები მივიდნენ საკუთარი ხელფასის გასაზრდელად სინამდვილეში და რაში ჭირდებათ ეს ხელფასების მომატება ოლიგარქს, ეს კიდე ცალკე საკითხავია, ჭირდება მონურმორჩილებაში მყოფი ადამიანები და ეუბნება, რომ აი თქვენ არაფერი არ შეგეხებათ, კაცო, თუ რაიმე პრობლემა იქნება, ჩვენ ნაგერ ხელფასზე ბიუჯეტის ხარჯზე, სხვათა შორის გადასახადების გადამხდელების ხარჯზე, აი თქვენი ხელფასის ხარჯზე, ჩემი ხელფასის ხარჯზე, ხელფასებს მე თქვენ მოგიმატებთ და მივედით ამის გასაპროტესტებლად ჩვენ რომ გვეთქვა, რომ არ არის ახლა ბიუჯეტის ხარჯზე
ხალხის ხარჯზე, ნაცემი ადამიანების ხარჯზე ხელფასების მატების დრო და ამავდროულად უმთავრესი რაც არის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ამ ადამიანებმაც უნდა აიღონ თავის თავზე, ხო, მხოლოდ ოლიგარქი არ ზის, ოლიგარქს ეყრდნობა, ოლიგარქი ამ ადამიანებს ეყრდნობა, მათ შორის რაიონის დონეზე და მათ შორის იმ ადამიანებს, რომლებიც მრავლად იყვნენ წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. უნდა აღვნიშნოთ ეს, ჩვენ გვეუბნებია 9 წლიან პერიოდზე გვესაუბრებოდა ქალბატონი ჩხიკვიშვილი, რომელსაც კონკრეტული თანხა აქვს, რამდენჯერ ორჯერ აქვს მარტო 2012 წელს, ორ ეტაპად აქვს, ორ ტრანშად აქვს ხელფასი მიღებული იმისთვის, რომ ნაციონალური მის ოჯახს აღებული იმისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობის, ასე თქვათ, ნაციონალური მოძრაობას ხმები მიიღოს, ერთ-ერთი აგიტატორი იყო ნაციონალური მოძრაობის სხვათა შორის, ძალიან კარგად მუშაობდა, თავის საქმეს კარგად აკეთებდა, ამიტომ წაიყვანეს, ასე თქვათ, გადაიპორტირეს ქართულ ოცნებაში და მხოლოდ არ იყო, იქ იყო სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენდნენ და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ხარებას ფოტო მოიტანეს ვანო მერაბიშვილის ფოტოსთან, როგორც ჩანს, არ დააკვირდა, რა ძირითადი ფოტო რაც იყო ამოსული, იმას მიადევნე, თორემ ხარებას ფოტო მოაქვს ჩემთან მიპროტესტებენ, როდესაც ეს ხარება არის მთავარი დამარბეველი დღეს და ეს ხარება არის ოლიგარქის, ასე თქვათ, საყრდენი დღეს და გასაგებია თქვენი პროტესტი მართველი პარტიის და ქართული ოცნების მიმართ, მაგრამ ეს ბიუჯეტი მხოლოდ ქართული ოცნების ხო არ არის, ეს ბიუჯეტი არის ადგილობრივი ადამიანების და მნიშვნელოვანი იყო თქვათ ოპოზიციის ხმის ქონა და გაგონება ამ ხალხთან მიმართებაში და ამ კონტექსტში გეკითხებით, რამდენად მნიშვნელოვანი იყო თქვენი ჩართულობა ამ ბიუჯეტის განხილვაში. აქ საუბარი არ იყო იმაზე, რომ ბიუჯეტი ჩავარდებოდა ამით და ბიუჯეტი თქვათ ოზურგეთი დარჩებოდა ბიუჯეტის გარეშე. ასეთი საფრთხის წინაშეც კი არ დგარა, ასე თქვათ, ოზურგეთის ბიუჯეტის მიღება არ მიღების საკითხი, შესაბამისად საფრთხეები არ არსებობდა და იმის გათვალისწინებით, როდესაც ჩვენ ვიყავით ბოიკოტში და ჩვენ მოდი გეტყვით, წინა წლებში ჩვენ ვესწრებოდით საკრებულოში ბიუჯეტის მიღებას, მაგრამ მხარი არ დაგვიჭერია, ჩვენ არ უჭერდით ამ ბიუჯეტს იმის გამო, რომ მაშინაც იმატებდნენ ხელფასებს და ბიუჯეტი არ ჩავარდნილა, ძალიან კარგად მოიმატა მერმა, მოადგილემ, რა ვიცი მე, თანამშრომლ ძალიან კარგად მოიმატეს მაშინ ხელფასები და არ შეშლიათ მაშინ ნაციონალური მოძრაობა, როდესაც ეუბნებოდა სახელებს და გვარებს, როცა ასახელებდა რა ამ ადამიანებს ემატებოდათ ხელფასი, სამარცხინო საარსებო მინიმუმია დღეს ქვეყანაში ადამიანი იმფასად ელემენტარულად ადამიანს, რომელსაც მედიკამენტებით მკურნალობა ესაჭიროება, თავს ვერ ერთდროულად მედიკამენტებს და საკვებს ვერ შეიძენს და ესა 6000 ლარი დაინიშნეს, 6000 ლარამდე გაიხადეს ხელფასები და უნდა ანუ ეს არის ჩემი აზრით პრობლემა და არა ის რომ ნაციონალური მოძრაობა ბოიკოტი, რა თქმა უნდა, სანდო ყოფილიყავით ალბათ, აბა ვიყავით იქ, სადაც უნდა მდგარიყავით, გავაპროტესტეთ მათი ხელფასების მატება, გავაპროტესტეთ ქვეყანაში მიმდინარე პროცესები, მათ შორის ჩვენ ვიყავით საკრებულოს ხდომაზეც მისულები, საიდანაც ვითქვა რომ არ მივიღეთ მონაწილეობა ძალისმიერი მეთოდებით, არც მეტი, არც ნაკლები თავისი აქ მინიზონდერები მოიყვანეს და ძალის დემონსტრირებით გამოგვიყვანეს საკრებულოს ხდომაზე და იქ ნახეთ რომ შეხლა-შემოხლა იყო ფიზიკური დაპირისპირება იყო მათი მხრიდან. კი, ახლა ეგეც მინდა აღვნიშნო, ახლა ვერ გაიგეს რა უნდათ ადამიანს ედავებიან, ახლა ფიზიკურად მე არ ვამბობ შეხლა-შემოხლაში შეიძლება ვიღაცა არ დაზიანდა და თუ ვინმე დაზიანდა მე ადამიანს რაღაცა უთანაგზო და უხوار ნამდვილად თუ დაზიანდა, მაგრამ ვინ არის ამ ძალადობაზე პასუხისმგებელი? ძალადობაზე, ყველა ძალადობაზე არის პასუხისმგებელი, მათ შორის თავისუფლებას და რუსთაველზე მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის საკრებულოს შენობაში იმ განვითარებულ პროცესებზე პასუხისმგებელი არის მართველი პარტია და მათ დაიწყეს ის ფიზიკური დაპირისპირება, თორე ჩვენ ასე თქვათ იმ აქცია პერფორმანსს დავამთავრებდით და როგორც დაინახა საზოგადოება რაღაცა იარაღით არ შევჭირა ჩვენ და ფიზიკურად მათგან განსხვავებით ფიზიკურად არ გვიძალადია. ეს არის პასუხისმგებელი ამ ძალადობას თვითონ არიან. თუ უნდა ძალადობდა იქ დღეს თქვენი კოლეგა კი არ ძალადობა, რომელიც უწესრიესი ადამიანია, ძალადობდა ხურჯუმელიძე ძალადობდა, პატივცემული, რომელიც არავის არ უნახავს 2012 წლამდე, მისი გაპროტესტებული არავის არაფერი არ უნახავს და ერთი, არ ვიცი, ჩემი მეგობრებისგან გამიგია, რომლებიც თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების ყოფნის პერიოდს აპროტესტებდნენ და დღედაღამე რუსთაველზე იდგნენ, რომ ეს ადამიანები იქ არ უნახავთ უმეტესობა, რომლებიც დღეს ჩვენ მორალს გვიკითხავენ და გვეუბნებიან, თურმე არანაირ რაღაცა მორალური უფლება აქვს. თუ იმას მორალური უფლება არ აქვს, ამ ადამიანებს არ აქვს. ადამიანებს, რომლებიც თვითონ ყველა ხელისუფლება გამოიყენონ თავისი პირადი კეთილდღეობისათვის. გასაგებია. ასევე მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ, თქვენმა ოპონენტმა კოალიციად ცვლილებისთვის წარმომადგენელმა ნიკა გვარამიამ გამოაქვეყნა Facebook გვერდზე, მოკლედ CSKO-ს
მიერ გამოქვეყნებული წერილი, რომელშიც აცხად ამბობს, რომ დაფინანსება მიიღო 6 პარტიამ, მათ შორის ამ დაფინანსებაზე ვარი თქვა მხოლოდ კოალიცია ცვლილებისთვის კოალიციამ, მოკლედ პარტიამ და შესაბამისად დანარჩენმა პარტიებმა ამ დაფინანსებაზე ვარი არ განაცხადა იმ ფონზე, როცა პარტიები მოუწოდებენ რიგით ადამიანებს, საჯარო მოხელეებს თუ არასაჯარო მოხელეებს, რომ გამოვიდნენ და ბოიკოტის რეჟიმში იყვნენ, თქვა, ნუ არის ხელფასებზე, სამსახურზე ხელფასებზე და ასე შემდეგ. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, რატომ არ თქვა თქვენმა პარტიამ, თქვა თუ არის დაფინანსებაზე. მესმის, რომ პარლამენტში შესვლაზე ვარი განაცხადეს, დატოვეს მანდატები და ხელფასებზე, მაგრამ ამ შემთხვევაში პარტია კოალიციამ რატომ არ თქვა ვარი დაფინანსებაზე. პარტიის დაფინანსება მიბმული არის იმაზე, საკრებულოს ასე ვთქვათ, პარლამენტის წევრთა ნახევარზე მეტი შევა თუ არ შევა პარლამენტში, მოგეხსენება ჩვენ პარლამენტს გამოუცხადეთ ბოიკოტი და ნაციონალური მოძრაობის არც ერთი წევრი არ შესულა პარლამენტში, შესაბამისად ნაციონალური მოძრაობა ამ დაფინანსებას ვერ მიიღებს და ის რომ თქვა, ის რომ წერილობით უარი არ განაცხადა, ეს არ არის საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ ნაციონალური მოძრაობამ დაფინანსება მიიღოს. ამას სჭირდება კიდე მომდევნო ეტაპი. მომდევნო ეტაპი არის პარლამენტში შესვლა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის არც ერთი წევრი არ აპირებს პარლამენტში შესვლას. მე მხოლოდ ამით შემოვიფარგლები. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ამოცანა არის ახლა დღეს ვებრძოლოთ ოლიგარქს, დავამარცხოთ ეს რუსული რეჟიმი, ამიტომ მე ამ თემაზე უფრო მეტი საუბრისთვის თავს შევიკავებ, თუმცა ცალსახად ვიტყვი, რომ წერილობით უარი შეიძლება განაცხადოს, შეიძლება კონკრეტულად პარტიამ არ განაცხადოს უარი, მაგრამ თუ ის არ შევა პარლამენტში, მაინც ვერ მიიღებს ამ დაფინანსებას, მოკლედ ამის თქმა. ამის თქმა გინდათ, რომ მაინც თქვენ პარლამენტში შეუსვლელობა ნიშნავს, რომ იმას, რომ დაფინანსებას ვერ მიიღებთ. კი. ეს არის მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული, შესაბამისად, არც ერთი პარლამენტის წევრი კიდევ ერთხელ ვიტყვი, საქართველოს პარლამენტში არ შესულა, იმიტომ რომ ეს პარლამენტი არ ასახავს ქართული ხალხის ნებას, ეს არის მეტაცებული არჩევნების შედეგად, რუსული სტილით ჩატარებული არჩევნები და შესაბამისად ჩვენ იქაც ვართ ბოიკოტის რეჟიმში. ახლა მიმდინარე პროცესებს რომ შევეხოთ, რაც დედაქალაქში და არა მარტო დედაქალაქში, მთელს ქვეყანაში ხდება საპროტესტო ჯაჭვი, იმართება ხვალ მთელი ქვეყნის მასშტაბით, თქვენი კოალიცია თუ მიიღებს მონაწილეობას აქტიურად და თუ მოკლედ ამ მოვლენებსაც შევეხოთ, რაც უკვე 1 თვის განმავლობაში ხდება საქართველოში. კი, უმნიშვნელოვანესია პრაქტიკულად ბიძინა ივანიშვილს ეგონა, რომ ქართული ხალხი დაიღლებოდა და რამდენიმე დღეს სახლში წავიდოდნენ და სხვათა შორის მან არჩევნამდე რამდენიმე დღით ადრე ეს განცხადება გააკეთა კიდეც, რომ აი ცოტა არჩევნები არაფერიო, მაგრამ აი ცოტა შემდეგ 1 თვის თავზე ცოტა რაღაცაო ცოტა რყევები იქნება და ამასაც გადავივლითო. ახლა ეს იმიტომ ხო არ თქვა, მაგრამ რომ რაღაცა წინასწარ მეტყველია, რაღაცა განსაკუთრებული იმიჯი აქვს. წინასწარი იცოდა, როგორი ვერაგული განზრახვა ქონდა. მას წინასწარ ქონდა გასაზღვრული არჩევნების დამთავრებიდან 1 თვის თავზე უარი უნდა ეცდეთქო დასავლურ კურზე და ეს მოლოდინი ქონდა მას, რომ აი გაუვიდოდა ეს ყველაფერი, მაგრამ დავინახეთ, რომ არაფერიც არ გაუვიდა, ქართული ხალხი არ დაიღალა და ეს არის არნახული პროტესტი. ჩვენ ვხედავთ, რომ სამეზობლოების პროტესტია, ჩვენ ვხედავთ, რომ რაიონების პროტესტია, სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანების პროცესია, ხო, კუთხეების პროცესისა პროტესტია და რაღაცა მე არ მახსოვს, სხვათა შორის მაგალითად უახლოეს ისტორიის მანძილზე არ მახსოვს მსგავსი მასშტაბის პროტესტი ყოფილიყო ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენს ქვეყანაში და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ქართული ხალხი არ დაიღლება მაშინ, როდესაც საქმე ეხება ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და პრაქტიკულად ერთი თვეა მიუხედავად იმისა, რომ ცემენ ქუჩაში ადამიანებს, ხო, წეღან ვისაუბრე ამაზე, ხო, მაგალითად ჩვენ გვახსოვს, რომ წინა პროცესები, მაგალითად აპრილის პროცესები, მარტის პროცესები, ჩვენ ხედავდით, რომ ადამიანებს აკავებდნენ, ცემდნენ კიდეც, მაგრამ ამას ყველაფერს აკეთებდნენ შენიღბულად, ცდილობდნენ ისეთ ადგილებში დაერტყათ, სადაც ეს არ დაეტყობოდა და ახლა ამ ყველაფერს აკეთებენ ბოდიში დავასრულე, ამ ყველაფერს აკეთებენ სადემონსტრაციო და სახეებში ურტყამენ ადამიანებს, რომ რატო? იმიტომ რომ შიში დათეს უნდა ვნახოთ, შიში კი არ დათესეს პირიქით, თესავენ ქარს და მოიმყიან ქარიშხალს და ამის გაგრძელება ბუნებრივი არის ოზურგეთშიც, ჩვენ მრავალი ასე ვთქვათ საპროტესტო ღონისძიება გქონდა აქ ადგილზე და აქ ახაც პარტიული ნიშანი რა მოლოდინებია ამ ფონზე, რამდენ ხანს შეიძლება ის პროტესტი გაგრძელდეს და რა მოლოდინები აქვს როგორც ოპოზიციას, ასევე რა
გამოლოდინები შეიძლება გქონდეს მართლ პარტიას, იგივე მოლოდინები გქონდა თქვა ტრამპის ინაუგურაციასთან დაკავშირებით და ვნახეთ კონგრესმენის განცხადება. თქვენ რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, ანუ რა დღეშია ახლა თქვა მართველი პარტიის წარმომადგენლები იმ ფონზე, როცა კონგრესმენი ასე წვავე განცხადებას აკეთებს Twitter-ზე. კი, ახლა ქართული ოცნების ასე თქვა პროგნოზი იყო და ამით კვებავდნენ საკუთარ ასე თქვა მხარდამჭერებს, იმ მოძალადეებს, ეუბნებოდნენ, რომ 20 იანვრამდე მივიტანოთ და 20 იანვარს შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ რაღაცა გლობალური ომის პარტიას დავამარცხებთ, რაღაც 1000 აბსურდში შედიოდნენ, რაღაცა უნდა დავამთავროთ, დასრულდება ოლიგარქია ამერიკაში და შემდეგ ჩვენ ვითანამშრომლებთ, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ მათი სიტყვები დღეს უკვე მოზომილია, მათი ლიდერები კობახიძეები, ისინი კოლექტიური კობახიძეები, კოლექტიური კალაძეები იძახიან, რომ ამერიკა დღეს თავის თავს მიხედავს, ჩვენსაც უნდა მივხედოთ. ეს არის იმის შედეგი, რომ რასაც ისინი ფიქრობდნენ, რომ გაუვიდოდათ, არ გაუვიდათ, ამის ნათელი მაგალითი არის და ნათელი დადასტურება არის ჯო უილსონის განცხადება, რომელიც იყო უმწვავესი და ამას წინ ერთოდა უმძიმესი სანქციები საქართველოს ისტორიაში. რომ მოლოდინებს ქმნის ოპოზიცია, რომ თითქოს პრობლემები გვექნება ტრამპის ხელისუფლებასთან. ეს მოლოდინები კი არ არის, ეს არის რეალური ნაბიჯები, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები და თეთრი სახლი აკეთებს. ეს არის და უკვე დასანქცირებული კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირები და არც მეტი, არც ნაკლები ჩვენ გვყავს ქვეყანაში პირველად გვყავს სანქცირებული ხელისუფლება გვყავს. აი თუ ვინმეს უნდა მაგალითად სანქცირებული ხელისუფლება ყავდეთ, ამათ ყავდეთ, ჩვენ არ გვჭირდება სანქცირებული ხელისუფლება და ადამიანები, რომლებიც არიან იმ სიაში, იმ სანქცირებულთა სიაში, სადაც არიან ჰეზბოლას და ტერორისტებთან ერთად არიან ეს ადამიანები სიაში და ნაცვლად იმისა, რომ რეაგირება მოეხდინათ, ხო ჩვენ ნახეთ, რომ ვიცე-პრემიერათაც კი დანიშნა კობახიძემ სანქცირებული ადამიანი, ეს იყო პასუხი ამერიკელებს და როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ ჩვენ რაღაცა ცრუ იმედებს და იმ რაღაცა ვქნით, ჩვენ რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ქვეყანა არასდროს არ გადავა რუსულ რელსებზე და ამის ყოველთვის იმედი გვაქვს, რომ დასავლელი პარტნიორები ჩვენ გვერდით იქნებიან. არ გვჭირდება ჩვენ ხელისუფლება, რომლებიც დგანან ტერორისტებთან ერთად, არ გვჭირდება ჩვენ ხელისუფლება, რომლებიც არიან მათთან ერთად მართლაც სანქცირებული. ეს ბრძოლა დღეს და ხვალ არ დამთავრდება. ჩვენ ვდგავართ უდიდესი, ასე ვთქვათ, გამოწვევის წინაშე და მეორე მხარეს არ უნდა დაგვავიწყდეს. მხოლოდ ესენი კი არ დგანან. ამათ უკან დგას კრემლი, ამათ უკან დგას რუსული სპეცსამსახურები. ჩვენ რუსულ სპეცსამსახურებს ვებრძვით და რა თქმა უნდა ეს ბრძოლა იქნება ხანგრძლივი, მაგრამ ამ ბრძოლაში დასუსტდება რუსული ოცნება და გაიმარჯვებს ქართველი ხალხი. ამას ალტერნატივა არ გააჩნია და იმ ფონზე, როდესაც ჩვენ გვაქვს არნახული მხარდაჭერა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მხრიდან და ამის ნათელი მაგალითი არის ყოველ დღე, როდესაც ვკეთდება უმწვავესი განცხადებები და ამ განცხადებებს შემდეგ მოყვა უმწვავესი სანქციები ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლებისათვის. ნამდვილად გეთანხმებით, ქართველი ხალხი ნამდვილად გაიმარჯვებს და წავალთ ევროპისკენ. მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის, სტუმრობისთვის, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დავით მშავანაძე, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი.